სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ძმათა და დღეს ძალიან ბევრი საკითხი დაგროვდა, მინდა გაგესაუბროთ სულის სასარგებლო გადმოგცეთ და როგორც ყოველთვის, როგორც 67 ფსალმში წერია, რომ ბენიამინის წარმომადგენელი, ანუ პავლე მოციქულზეა ლაპარაკი ისრაელის უკვე ახალ ხმაში ქრისტიანების ზეიმზე ყოველთვის წინ ხტის. დღესაც წავიკითხეთ ეპისტოლე და პავლე დღესაც ამ დიდებულ დღესასწაულს, ჩვენ კვირის წირვის დღესასწაულზე პავლე ისევ წინ გამოჩნდა და ისევ წინ გვიძღვის. ესე იგი, ხტის პავლე ასეთია წინასწარმეტყველება, რადგან პავლეს მიეცა იოანე ოქროპირის თქმით და წმინდა მამების თქმით ყველაზე მეტი ღვთისგან, ყველაზე მეტი გაეხსნა და პავლე ზრბას საوامთავრებო ამბობს, ანუ იმდენად დიდი სიხარულია, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ რომ რამე განძი ვიპოვოთ, ძალიან დიდი, თუ ნამდვილად კარგები ვარ და დიდი სიხარულით გავიქცევით, ხო და ამ განს დაურიგებთ მეგობრებს, ნათესავებს, გავუხობთ. აი ესეთი რამ ემართება პავლეს, იგი მიდის და დიდ სიხარულს ახარებს თითქმის ნახევარ ევროპას. ესე იგი, აი რას ამბობს იოანე ოქროპირი? უფალმა გვაჩვენა ჩვენ ყოველთა ზედა და დღითიდღე აჩვენებს აურაცხელ მათ სიკეთეთა მისთა, რომელთათვის გვმართებს მარადის მადლობისა შეწირვად მისა საქმით და სიტყვით. და მართლა ჩვენ ცხოვრებას თუ გადავალოთ თვალს, ყოველ წამს, ყოველ წუთს უფალი ჩემო ძვირფასებო გვაჯილდოებს და გვაძლევს დიდ სიხარულს. აი საოცარი ადამიანის ცხოვრება და ამიტომ ოქროპირი ამბობს, მუდმივად იყავით მადლობელი, არა თუ მას ეხმარების ჩვენი მადლობა, ღმერთს რა თუნდა ჩვენი მადლობა, არამედ ჩვენ მადლობით და მისითა თავთა ჩვენთა კეთილს უყობთ და სიყვარულად მეუფისა ჩვენისა მოვა. გესმით ჩემო ძვირფასებო, ღმერთი შეგვიყვარდება მაშინ, თუ ჩვენ მადლობთ მას ყოველთვის და ყოველ წამს და იბადება სიყვარული ღვთისა, ჩემო ძვირფასებო. და ამისთვის შესაძრწუნებელსა საიდუმლოსა ცხოვრებისა ჩვენისასა, რომელსაც წირვა, ესე იგი შესაძრწუნებელი საიდუმლო, იმიტომ რომ პური და ღვინო იქცევა იესო ქრისტეს სისხლად და ხორცად. ამიტომ წირვასო მადლობა ეწოდების. გამიგე? ისე მოაწყო ღმერთმა, რომ აი წირვა ჩვენ რომ მოვისწრაფით კვირა დღეს ეს დიდებული რამ არის, დიდებული სანახაობა, აი რომ გაჩერდეთ ერთ ადგილას, სადაც არის ტაძარი, სიახლოვეს, ნახავთ როგორ მოდიან მორწმუნეები დიდი სიხარული და შემოდიან. აი ამ წირვას ჩვენ რომ წირვას ვეძახით, ეს ნიშნავს მადლობას. გამიგე? რამე თუ მრავალთა სიკეთეთა მისთა ხსენება იაღესრულებს, რამე თუ განკვირვებით იტყვის მახარებელი, ესე შობა იქნავ, ანუ ბაგასაშინა. გამიგე? ესე იგი მახარებელი განკვირვებით ამბობს, ნახეთო სად დაიბადა, ყველაფერი რომ ის ხელშია. ესე იგი ღმერთმა, რომელმაც ქმნა ეს ყველაფერი საოცრება, რასაც ჩვენ ხედავთ, ხო? დაიბადა ბაგაში, ჩემო ძვირფასებო, სადაც ძროხებს, ცხრებს, თხებს შერეკავდნენ ხოლმე, ესე იგი წყემსე. და რაღა ვთქვათ, ოდეს მოვიხსენოთ ჯვარცმა, სიკვდილი და რომელიც ესე თავი თვისი მოგცა ჩვენ საჭმელად ცხოვრებისა, რომელიც ჭამთ ჩვენ, მიიღეთ და ჭამთ. მადლობდეთ ღმერთსა და სიტყვებასა მისა, მარადის და ესე იყოს
დასაწყისი ყოველთა საქმეთა და სიტყვათა ჩვენთან მადლობა ღმერთს ნეტარი პავლე მარადის ყოვლისა სოფლისათვის შესწირავს მადლობას. ესე იგი ჩვენ ალბათ გვიგვირს რომ რატომ გამოირჩია ესე ხო ღმერთმა პავლე საოცრებად პავლე როგორ გამოირჩია ღმერთმა და იცით რატომ გამოირჩია პავლე მარტო თავისას კი არ მადლობდა პავლე იყო დიდი მოყვარული და მოხავრული მოყვასის სიკეთის ესე იგი მოყვასის რამე სიკეთე რო აქვს ჩვენც უნდა გავიხაროთ იმ გამიგეთ ძმაო და ჩვენ მარტო ოქროპირგვე მარტო შენ კი არ უნდა მადლობდეს შენი სიკეთეებისთვის რაც ღმერთმა მოგცა არამედ უნდა ხარობდე მეზობლის სიკეთისთვის მეზობელს თქვა რომელსაც შვილი არ აქვს და დაებადება შენ უნდა გიხაროდეს მიემადლება შვილი მეზობელი რომელიც ღარიბი იყო და გამდიდრდა უნდა გიხაროდეს ჩემო ძვირფასებო გამიგეთ და ასე შემდეგ სხვების დიდი სიხარული უნდა იყოს შენი დიდი სიხარული აი ესეთი იყო პავლე და ამიტომ ღმერთმა როგორ გამოარჩია ჩემო ძვირფასებო და ესევე გამოგვარჩევს ჩვენ თუ სხვის სიხარული ჩვენი სიხარული იქნება ეხა პავლე მოციქულის ეპისტოლებში ყველაზე მეტად ახალი აღთქმის ცნებები მოცემულია მის ეპისტოლებში გამიგეთ მაგრამ თქვენ იცით მე ძალიან მიყვარს ერთ-ერთი ახალი აღთქმის ცნება ეს არის მოკითხვა ჩემო ძვირფასებო მოყვასის რომელიც ძალიან განსაკუთრებული ყველა ეპისტოლეში გარდა ეფექტიმა გალატელთა ეპისტოლეში ყოველა თავდება მოკითხვები ესე იგი ეს არის ცნება ახალი აღთქმისა რომ ჩვენ მოყვასი არ დავივიწყოთ და მოვიკითხოთ მოყვასი აი მაგალითად პავლე მოციქული ესე იგი პავლე მოციქული განსაკუთრებით რომაელთა მიმართ ეპისტოლეში მოიკითხავს ესე იგი მოიკითხავს განსაკუთრებით ესენი ყველა შემდგომ არიან ქალების გარდა 70 მოციქულთა შორის როცა პავლე კითხულობს მოკითხვა აი ეს მოკითხვები ჩემო ძვირფასებო მოკითხვაი მოიკითხეთ პრისკილა და აკვილა ჩემი თანამშრომელი ქრისტე იესოში რომელიც თავს წირავდნენ ჩემი სიცოცხლისათვის და რომელთაც არა მარტო მე ვმადლიერებ არამედ მთელი წარმართთა ეკლესიებიც გამიგეთ მოკითხვაი არქუდ ეპენეტოს მოკითხვაი არქუდ ანდრონიკეს იუნიას ჩემს ნათესავებს მოკითხვაი არქუდა ესე ჩამოთვლილი აპლიატოსი აპელე მოკითხვაი არქუდ არისტობულოს და მე ზოგთან მინიშნება რატომ ესე იგი რა დამსახურებებია მათ ასევე უნდა მოვიკითხოთ ჩვენს ძმანო ერთმანეთი ახლობლები ეს მცნება ახალი აღთქმის აი მაგალითად ჩვენ მოვიკითხოთ ეხლა ბორისი ჩვენი ბორისი რომელიც არის ათონის მთაზე და ჩემი შვილი დავითი ათონის მთაზე არიან 11-ში მოდიან საქართველოში ჩვენ შეიძლება ესე შევდო მოიკითხეთ ბორისი რომელიც მუდამ მუშაობს ეკლესიაში ჩვენი ბორისი მოიკითხეთ მამუკა მარკოზი რჩეული უფალში ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა მოიკითხეთ წმინდა ამბორი გესმით ახალი აღთქმის ახალი ცნება მოკითხვა წმინდა ამბორი ცნება კოცნა ჩემო ძვირფასო ერთმანეთს აკოცეთ ოღონ იქვე მიმატებულია წმინდა ამბორი და არა რამე ბოროტები ერთი ქალი იყო ქვედა ბეთლემში ერთი ქალი იყო ქვედა ბეთლემში გამავიწყდა რაერტა ჟანა თუ მოკლედ მამა ტარიელის სულიერი შვილი იყო ნუ პირობითად დავიღო ჟანა ქალბატონი და ძალიან უყვარდა ჩახუტება მღვდლების ჩაიხუტებდა ესე მღვდელს და აღარ უშვებდა და ერთი წუთი ესე ყავდა ესე ტრიალობდა
ხო და ერთხელ სულ ევალებოდი ამ ქალს და ერთხელ მოსახვევში დამიჭირა და ჩამეხუტა. როგორ მიყარხარო და ვარ და ჩემმა ცოლმა დამინახა. მე რო გამოვედი მითხრა რომ იცოდეო მანქანსო კიდე ჩაიხუტები და გაგშორდები. მე უთხარი ნინო კაცო მე არ ჩავხუტები რა ხო იცი კალკიტომე და მოკლედ ერთხელ მამატარელი მირეკავსო ჟანა მოდისო წესაგებაზე უნდა წაგიყვანოსო და მე არ შემილიაო და შეწარდებო. ნინოს უთხარი რომ ნინო მითხრა არ ჩაიხუტებო და მე უთხარი არ ჩავიხუტები კაცო მაგრამ მე უთხარი ახლა რომ გავალ გავიქცევინე მანქანაში რომ ჩავხტენე ხო და ვეღარ ჩამეხუტელა და იცოდე გიყურებ ფანჯრიდან გავაღე კარები და საცეცხლი მაქვს მორბივარ ახლა რომ მანქანაში ჩავხტე თურმე ის იქიდან მიყურე რო დამინახა ის იქიდან განმოხტა და ის აქედან მორბის მე აქედან და რომელსა და ჩამეხუტე ნინო გავხედე და მუშს მიქნეს უთხარი გავხრა რა გავა. მოკლედ ეს სიყვარული გაკეთებდა რა თქმა უნდა ეს ქალი ძალიან უყვარდა. აი ეს არის ცნება ჩემო ძვირფასებო და მე ვფიქრობ რომ ეს ქრისტიანული ცნება ქართველებში ამიტომაა შემორჩენილი რომ ჩვენ ხედავთ მეგობრები, ძმაკაცები, კაცები, ბიჭები თუ გინდ ყოველ დღე მეორე დღეს ერთმანეთს ხდებოდნენ გადაკოცნიან ხოლმე ჩემო ძვირფასებო ეს არის ქრისტიანული ამბავი, ქრისტიანული მოკითხვა, აი პავლე მოციქულის მიერ, ესე იგი, მოცემული. და მოკლედ აი ეს ასეთ საინტერესო ცნებებია და მე მინდა ასევე თქვა ჩემო კარგებო, რომ ცნებები იმდენად დახუნძრულია პავლე მოციქულის ეპისტოლებში რომ აი მაგალითად პირველი თესალონიკელთან მეხუთე თავში ნახეთ ახლა მიაქციეთ ყურადღება გთხოვთ ძმებო სამით თქვენ შორის მშრომელი იყავით მშვიდობიანად ერთმანეთში ნახეთ ცნება ერთმანეთში მშვიდობიანად შემდგომ სულ ცნებები შეგაგონებთ თქვენ ძმებო დაარიგეთ უწესო გამხნევეთ სულმოკლენი დაავიგეთ უწესონი ცალკემთება ცნება გამხნევეთ სულმოკლენი ცალკემცნება შეეწიეთ უძლუ სულგრძელი სულგრძელნი იყავით ყველას მიმართ მეხუთე ცნება უკვე თვალი გეჭირო და არ მიაგოთ ერთმანეთს ბოროტის წილ ბოროტი მეექვსე ცნება ამ თითქმის ორ მუხლში არამედ მუდამ ეცადეთ სიკეთე უხოთ ერთმანეთს და ყველას ნახეთ ხა როგორი ცნება ახალი აღთქმის მუდამ გიხაროდეთ განუწყვეტლივ ლოცულობდეთ ეს უკვე შემდგომი ცნება ყველაფერში მადლიერი იყავით ღვთისა რაც თქვით ახლა გესმით და ასე მიუყვებით სულს ნუ ჩააქროთ არამედ დუხარენი იყავით სულით გესმით აი რა საოცრება პავლე მოციქულის ცნებები და მე ესე იგი გუშინ კითხულობდი იოანე ოქროპირის ძველ ტექსტს ექვთიმე მთაწმინდელის მიერ თარგმნილს ექვთიმე მთაწმინდელის მიერ თარგმნილს და აი ამბობდი ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა იმიტომ რომ რაღაცა ეს ძველი ენა სულ სხვანაირია ჩემო ძვირფასო აი თვითონ ეს არის სხვა არაფერი თუ არა ესე იგი ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა საოცარია შობის მარხვა იუახოლდებით შობას ჩემო ძვირფასო იწყება თუ არა შობის მარხვა წარმოიდგინეთ 2 დეკემბერს ილარიონ ქართველის ხსენება და ბალავარის ილარიონ ქართველი რომელიც იყო მე-9 საუკუნეში სოფლიო წინამძღვარი სულიერი მასწავლებელი მთელი მართლმადიდებლური სამყაროსი და იყო ბიზანტიის იმპერატორის სულიერი მოძღვარი. ამ დღეს არის ბალავარის ხსენება და ბალავარი სიბრძნე ბალავარისა ამბობენ რომ მხოლოდ ქართულადაა შემორჩენილი და აქედან ითარგმნა სხვა ენებზე
და სიბრძნე ბალავარისა იმდენად პოპულარული იყო, რომ მთელს ევროპაში იგი ინგლისის ყველგან ვიდრე დეკამერონამდე მე-14 საუკუნის დეკამერონი მე იმან გაიტაცა ევროპელები იყო სამაგიდო წიგნი ყველა ევროპელი ქრისტიანის. ნუ მე აეშვნენ და დეკამერონი დრო შეცვალეს ბალავარი წარმოიდგინე. 4 დეკემბერს ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანება. 6 დეკემბერს ალექსანდრე ნეველის და ტაძარია ჩვენთან თბილისში. 7-ში ეკატერინე და დიდმოწამე მერკვირი და ავგუსტა დედოფალი მაქსიმილე იმპერატორის მეუღლის დედოფლის. 10-ში ღვთისმშობლის ხატი ზეციური ნიშანი. იაკობს სპარსი დიდი მოწამეს. 12-ში აბიბოს ნეკრესე. 13-ში ანდრია პირველწოდებული და ვახტანგ გორგასალი. 14-ში ფილარეტ მოწყალე. 15-ში ისე წილკნელი. 17-ში ბარბარა. 18-ში საბაო. 19-ში ნიკოლოზოვი. ამბროსი მედიონელი 20-ში. პატაპი ჩვენთვის უკვე კარგად ცნობილი პატაპი 21-ში. უნდა აღვნიშნოთ, რომ მე უკვე სპირიდონი 25-ში. უნდა აღვნიშნოთ, რომ სპირიდონის ფაჩუჩი და საერთოდ წმინდა სპირიდონის ასე თქვა საქართველოში პოპულარიზაცია გააკეთა ჩვენმა მრევლმა მარინა ლაბაძე, რომელიც რამოდენიმეჯერ იყო ჩემ მეუღლე წაიყვანა და აი ეს მოედო საქართველოში მის მიერ აი ჩამოტანილმა რამოდენიმეჯერ ჩამოიტანა ეს პაჩუჩები გადაცა ტაძრებს შეწირა და აი ეს ჩვენ გვახარებს რადგან ჩვენი მრევლი იყო ჩართული აი ამ სპირიდონის აი ესეთ განდიდებაში საქართველოში, თუმცა რა თქმა უნდა სპირიდონი უდიდესი წმინდანია, მაგრამ რაღაც აი ესე მოხდა და ჩვენ ძალიან გვიხარია. 22-ში მოულოდნელი სიხარული, ანა ღვთისმშობლის დედის ხსენება, 23-ში დემეტრე თავდადებული, 24-ში საქართველოში გაბრწყინებული მამათა და დედათა, 25-ში სპირიდონი, 28-ში მამა რაფაელის დაბადების დღეა. წარმოიდგინეთ, ასეთი უდიდესი წმინდა კაცის 1 იანვარს გრიგოლ ომარიტების მთავარეპისკოპოსის უდიდესი წმინდანი, რომელმაც ლოცვი, როცა ებრაელებმა უთხრეს, ჩვენ როგორ ვიწამოდო, აბა გვანახე ქრისტეო, დაიჩოქა და დაიწყო აი ბიბლია რომ წაიკითხო რა, დაიწყო ესეთი ლოცვა. ღმერთო, რომელმაც შექმნით სააქვეყანა, როგორც არის ახლა ბიბლია რომ ავიღო და რომელ დაბადე ადამი და ევა და ასე შემდეგ და ასე გამოიყვანა ებრაელი, ასე და მთელი ძველი აღთქმა ილოცა და თქვა, დაენახეო ამათო ესე იგი ურწმუნო ებრაელებსო, დაენახე და გამოუცხადე შენი თავი და იწყება ქარიშხალი, იღება, იხსნება ცა და გამოჩნდა ქრისტე და ჩამოდის ზიგს. და მე ეს ებრაელები მოინათლებიან. აი ესეთი უდიდესი წმინდანის ხსენება. ბონიფანტე მოწყალე ეპისკოპოსი, რომელსაც ჰქონდა ძალიან ცოტა ვენახი და ცოტა ჰქონდა ვინოს წურავდა ძალიან ცოტას, აღარ იწურებოდა მე. და ეს ცოტა ბევრდებოდა. ესე იგი ისე ბევრდებოდა, რომ მოცემიდან გადმოდიოდა ღვინო და აი ერთი ამბავი მოდიოდა ჭურჭლებით, სასწაული ხდებოდა. ასევე გიორგი მთაწმინდელის 2 იანვარს ეგნატე ღმერთშემოსი და ივანე კრონშტადტელი. 4 იანვარს, ანუ დღევანდელ დღეს არის პატრიარქის ჩვენი სილია მეორეს დაბადების დღე. გრანათელი დღეა, გალამაზი დღეა, იმიტომ რომ ჩვენი პატრიარქის დაბადების დღეა. 7 იანვარს შობა და წარმოიდგინეთ ჩემო ძვირფასებო, რომ როგორ მოაწყო ქრისტემ ეკლესია, რომ სულ ესეთ სულიერ სიხარულში ვარ. კვირა დღეა დღეს, უფლის დღე. მე ვფიქრობ ჩემი მოსაზრება, რომ ჩვენი შეცდომა საერთოდ ქართველების, რომ კვირა დღეს დავარქვით კვირა დღე. კი, კარგია რა თქმა უნდა და შეჩვეულებრივად და კვირა ნიშნავს ოღონ ბერძნულად ნიშნავს უფლის დღეს, კვირას, მაგრამ რატომ კაცო რა უფლის დღე დაგვერქვა ამ დღისთვის? აღდგომის დღე იგივე, ახლა კვირას რო ერქვას, აღდგომის დღე რა კარგია. ერთ შაბათი, ანუ მთავარი შაბათი, ღმერთის დღე, პასქა უფლის, აი რამდენი რამ აი ესე დაგვერქვა ერთი სახელი. მე მაგალითად კვირა რო გათენდება ვამბობ. დადგა მოვიდა აღდგომის დღე, ღმერთის დღე, უფლის დღე, პასქა უფლისა. ასე რომ ჩემო ძვირფასებო,
აი ესეთ სულიერ სიხარულში ვარ, ქრისტეს ისე აქვს მოწყობილი თავისი ეკლესია, რომ აი ნახეთ კიდევაც ახალი აქტვის ახალი ცნება, მარაჯამ გიხაროთ და მართლა ჩვენ სულ უნდა ვიყოთ მუდმივად სულიერ სიხარულში. დღეს პატრიარქის დაბადების დღეა, ჩვენი პატრიარქი ცხოვანი უკვე გახდა 93 წლის გესმით. როგორ გააგრძელა უფალმა მისი სიცოცხლე და რამდენი მოსაგონარი გვაქვს ჩვენ პატრიარქზე, რამდენი მოსაგონარი მან როგორ გააცოცხლა სულიერი ცხოვრება საქართველოში. გუშინ უსმენდი გადაცემა იყო და კომუნისტების დროს, შევარდნაძის დროს, როცა უკვე პატრიარქი მოვიდა, აღსაყდა საპატრიარქო ტახტზე, მთავრობას გადაუხდია 1500 წელი ოპერაში შუშანიკის, ჩვენი პირველი წიგნის 1500 წლისთან. და შევარდნაძე მობრძანებულა თავის ამალით კაჩვილი არამდგარ ფეხზე, ახლა იმ გაგებით ვახში მოვიდა დაჯდა. და შემოსულა პატრიარქი. აი გუშინ უსმინე. თავის ამალით, ალბათ რამოდენიმე ეპისკოპოსი და სამღვდელო პირთა და სტიხაროსნები და რო ადგა თუ ყველა ფეხზე კომუნისტების დროს შეტრიალდა პატრიარქისთვის და ახალ წლებოდა ტაში აღარჯდებოდა ხალხი და შეძახილები და ოვაციები მიესალმა უწმინდეს. აი რამხელა გამარჯვება იყო პატრიარქის და ქრისტიანობის კომუნისტების დროს, შევარდნაძის დროს ჩემო ძვირფასო. და აი ეს არის ზუსტად წინასწარ მეტყველება ამბროსი ხელაიასი, რომ ჩემი ერი 60 წელი მიიძინებს და შემდეგ ისევ გაიღვიძებსო. ეს კომუნისტური 60 წელი იყო ქართველი ხალხის არა დავიწყება ქრისტიანობის, არამედ მიძინების, როგორც ეს თქვა ამბროსი ხელაია. ხოლო მიიძინა და მე ისევ გამოფხიზდა. ეს 60 წელი დანარჩენი ჩვენ იყო თავდადება ქრისტესთვის, ჩემო ძვირფასებო. და ჩვენ ცხოვარ პატრიარქს სულ უნდა ვმადლობდეთ, რომ მან ესეთი სასწაული რამ გააკეთა და ერი გამოაღვიძა და ქრისტიანულ პლატფორმაზე ესე დაგვაყენა. დიდება ქრისტეს ეკლესიას, დიდება პატრიარქს, დიდება ჩვენ სამშობლოს, ჩვენთან არს ღმერთი. დაგლოცოთ და გაგახაროთ უნდა სულიერი სიხარული და ყველანაირი კარგი სიხარული უკანა იმოსავთ. ბედნიერი წელი ყოფილიყოს და ყოველივე კარგი მოგაგოთ უფალმა. ამინ. აბა ერთი ვიგალოთ ახლა მრავალჟამიერები კარგად გვაქვს ძალები.